ახალგაზრდების ინფორმირებულობა და მეტად დაინტერესება საარჩევნო საკითხებით, საარჩევნო ადმინისტრაციის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. სწორედ ამ მიზნით ახალგაზრდობის სააგენტოსთან მჭიდრო თანამშრომლობით კვლავ გვაქვს შესაძლებლობა ჩავერთოთ საბანაკე პროექტებში, რომლის ფარგლებშიც გვექნება საშუალება ახალგაზრდებს შევხვდეთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ყველა იმ მნიშვნელოვანი საარჩევნო საკითხის შესახებ, რომელიც დგას თანამედროვე არჩევნების დღის წესრიგში. ჩვენი პირველი შეხვედრა ანაკლიიდან დაიწყო და რა თქმა უნდა, მთელი ზაფხულის განმავლობაში, როგორც ანაკლიაში, ასევე სხვა ლოკაციებზე საარჩევნო ადმინისტრაციის სპიკერები იქნებიან აქტიურად წარმოდგენილები. აქტიურად გრძელდება ცესკოსთან თანამშრომლობა. ანაკლიის ახალგაზრდულ ბანაკში შეხვედრა გაიმართა ცესკოს თავმჯდომარესთან, სადაც ახალგაზრდებმა მიიღეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია საარჩევნო პროცესების შესახებ. ვფიქრობთ, მსგავსი ტიპის შეხვედრები ხელს უწყობს ახალგაზრდების სწორ ინფორმირებას არჩევნების შესახებ.